მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ანიმატერმის. ჩვენ ანიმატერმის ფარგლებში ძალიან ხშირად გვისაუბრია საგანმანათლებლო სივრცეში არსებულ პროცესებზე და ადამიანების როლზე ამ საგანმანათლებლო სივრცეში, მაგალითად ფსიქოლოგის როლზე ვისაუბრეთ უკვე. დღეს გადავწყვიტეთ, რომ ვისაუბროთ დამრიგებლის როლზე. დამრიგებლის როლი ძალიან მნიშვნელოვანი არის სასკოლო სივრცეში და ალბათ მნიშვნელოვანია დეტალებში გავიაროთ ერთად, თუ რა ევალება დამრიგებელს სკოლაში. და თან საინტერესოა ის ეგ მოვალეობები და მიზნები, როგორ ისრულებოდა პერიოდების მიხედვით. თუნდაც რაღაც ჩვენ როცა სკოლაში ვსწავლობდით, მე როცა ვაკვირდები ჩემს დამრიგებელს, ან შენ რაც მოგიყოლია სხვა ჩემი მეგობრის დამრიგებლებს, სრულიად განსხვავებული მიზნები ჰქონდათ, სულ სხვა რაღაცას აკეთებდნენ, სულ სხვა ინტერესები და სურვილები და საქმიანობა ჰქონდა და დღეს აბსოლუტურად შეიცვალა და ასევე საინტერესოა, რომ დღესაც სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებში განსხვავებული ფუნქცია მოვალეობები აქვს დამრიგებელს. ძალიან საინტერესო რამე ახსენე, რომ იდეაში ისტორიულ თვალსაზრისითაც შევხედავთ, სხვადასხვა რეალურად სხვადასხვა ფუნქცია შეიძლება ჰქონდა დამრიგებელს და დღეს დღეისობითაც რაღაცები თუ აქვს სამომავლოდაც ალბათ შეიცვლება და კარგი იქნება თუ შეიცვლება, იმიტომ რომ დღესაც არ არის გამართული ეს ამბავი. სად გადის ზღვარი დამრიგებლის რაღაც წარმოდგენებს, რამდენად ახლოს უნდა იყოს მოსწავლესთან და იმ რეალურ არსებულ კონტექსტ შორის, სადაც იმყოფება და შეიძლება მარტივად ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, რომ შეიძლება დამრიგებლის ერთი ნათქვამი სიტყვა, განხორციელებული ქმედება მოსწავლის პერსპექტივიდან სრულიად სხვანაირად იქნება გაგებული. მოდი ვისაუბროთ ზოგადად როლზე და როგორ ბოჭავს რეალურად როლს ეს როლი დამრიგებელს ხოლმე, იმიტომ რომ მე ხშირად მინახავს ადამიანები, რომლებიც აი თავიდან იწყებენ თუნდაც დამრიგებლობას და რამდენი იდეაში კარგი ამბავი უნდათ რომ გააკეთონ, კარგი რაღაც უნდათ რომ გააკეთონ თავიანთ მოსწავლეებთან, მაგრამ ხშირ შემთხვევაში გარკვეული როლის მსხვერპლები ხდებიან ხოლმე და გარკვეული ვალდებულებები შემოდის, რაც არ უნდათ რომ გაეკეთებინა. დამრიგებელმა ეს ინდივიდუალური მახასიათებელი რაც აქვს და мотиваცია შეინარჩუნოს და იმ мотиваციას მიყვეს და ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს მოუსმინოს პირველ რიგში და ის სტანდარტები, რასაც უწესებს გარემო, დაივიწყოს და პირველ რიგში ბავშვის მოსმენა ისწავლოს. კი ბატონო. და ეგ თუნდაც ეგ სტატუსი დამრიგებლობის, რაც სხვადასხვა ასაკის მოსწავლეებთან განსხვავებულად არის ხოლმე წარმოჩენილი და მაგალითად უფრო დაბალ საფეხურებზე ავტომატურად აქვს გარკვეული რაღაც ძალაუფლება ბრჭყალებში დამრიგებელს და ამ ძალაუფლებას როგორ რაღაც გადათარგმნის მერე სოციალურ კონტრაქტში თითოეულ მოსწავლესთან და როგორ დაიდება ეს კონტრაქტი, როგორ იქნება მოსწავლე ჩართული ამ კონტრაქტის შექმნაში და განხორციელებაში, ეგ არის მთელი ხელოვნება. და შენ ზუსტად რაც თქვი, აი ეგ მთელი ეს წარმოდგენები, თუნდაც ახლა რაც ვისაუბრე ხო, ეს პოზიტიურად დანახული დამრიგებლის როლი და უამრავ ლიტერატურას კითხულობენ ხოლმე, განიხილავენ ხშირად, აი ზუსტად ეგ რაღაცები ბოჭავთ დამრიგებლებს და გონიათ, რომ აი რაღაც კვლევები, წარმატებული ადამიანების ნაფიქრიან რაღაც ნათქვამი არის ხოლმე ერთადერთი აპრიორი გამოსავალი, არა და ხანდახან და ჩემი დაკვირვებით ხშირადაც მოსწავლეებს რეალური არა რაღაც ნასწავლი დამრიგებელი, არამედ უბრალოდ ნამდვილი ადამიანი სჭირდებათ ხოლმე, რომელიც ხან მოусმენს, ხან მასთანაც რაღაცას გაიზიარებს, ტკივილს, სიხარულს და ასე შემდეგ, ან უბრალოდ ადამიანი იქნება, რომელთანაც ინტერესი ექნება, ოღონ ცოცხალი ინტერესი. უნებრიობა რაც შენ ახსენე, ძალიან მნიშვნელოვანია და ერთი ძალიან საცილო მომენტი გამახსენე და როდესაც ცდილობენ ხოლმე რომ პატარებს ზედმეტი მოჩლეფვით და რაღაცა ისეთი ენით ელაპარაკონ, ძალიან ინფანტილური რო იყოს რა ეს ლაპარაკის მანერა და ეგეც მაგასთან ასოცირდება ჩემთვის, რომ იდეაში ცდილობენ ისეთი ლაპარაკის მანერა და ისეთი ქცევები ჰქონდეთ, რაც თვითონ არ არიან და სიყალბეს ხშირ შემთხვევაში მართლა აღიქვავს. ბავშვი ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე არა მეც მქონია მსგავსი შემთხვევა, როდესაც ხვდება რომ ამ ეტაპზე რაღაცა ცოტა სხვანაირი ხარ ვიდრე მანამდე იყავი და ბუნებრიობას ყოველთვის უფრო აფასებს. გარდა მაგისა საინტერესოა ხოლმე, როდესაც აი ადარებ
როდესაც უსმენ მაქსიმალურად მაშინ და როდესაც ცდილობ რომ რაღაცები გაატარო ყურადღების მიღმა და იზრუნო იმაზე რომ მაგალითად იმ მომენტში დავალება აქვს დასაწერი ან იმ მომენტში რაღაცაა გასაკეთებელი ეგე ძალიან საინტერესოა ხოლმე რამდენად შემდეგ ეს შენს წინააღმდეგ მოქმედებს თუ არ მოусმენ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ბავშვებთან ვიყოთ ემპათიურები და შევეცადოთ მოსმენა с теле ინტერესით და ну პრინციპში თუ ბუნებრივად ინტერესი არ გაქვს რთული არის მაგაზე იმუშავება თავიდანვე ინტერესი უნდა გქონდეს რომ ბავშვებს მოусმინო და გაუგო და ის პატივის ცემა რაც იბადება ამ ურთიერთობაში ორივე მხრიდან მასწავლებლის მხრიდან მოსწავლისადმი და პირიქით ალბათ ერთ-ერთი მთავარი წყარო ამ პატივის ცემის აი ამ ურთიერთობის ნამდვილობის არის ხოლმე რამდენად მრავალფეროვანია თავად მასწავლებელი და ამასაც ნამდვილად გრძნობენ მოსწავლეები. მრავალფეროვანობაში გულისხმობ, არის ის მხოლოდ მასწავლებელი და ამასწავლობაში არაფერი უინტერესო შეიძლება არ იყოს, მაგრამ როდესაც მოსწავლე მაგალითად უყვება რაღაც ორი კვირის წინ როგორ გაერთო თავის მეგობრებთან ერთად და ამ ტიპის გამოცდილება მასწავლებელს საერთოდ არ ქონია, რთულია ემოციურად გაუგო მას მის სიხარულს ან მის წენას თანაუგრძნო და იმპათიას სწორი ფორმით გამოხატო. ამიტომ რასაც ვუსმენ ხოლმე მოსწავლეებს და რაც მომისმენია მათგან არის რომ ყოველთვის აფასებენ იმ ურთიერთობის იმ და ამახსოვრდებათ ის მომენტები როცა მასწავლებლისგან იღებდნენ იმ უკავშირს რომელიც იყო რეალურ ცხოვრებასთან ახლოს და ვაა თურმე ჩემი დამრიგებელი ამას აკეთებს თურმე ჩემი დამრიგებელიც და როცა მოსწავლე იყო ეს გაუკეთებია. რაღაც პერსონალური გამოცდილებები ცოცხლდება ხოლმე. ხო და კიდე მთავარია რომ გააცნო შენი თავი. ახლა შენ რაც ახსენე გარდა იმისა რომ გამოცდილებებს უყვები, რა გიყვარს, შოკოლადი გიყვარს თუ ნაყინი იდეაში მაგასაც მნიშვნელობა აქვს მათთვის, იმიტომ რომ შენ როგორც პიროვნება მაგით იკვნები. ხო, თავის მოხვევა, თავზე მოხვევა არ უნდა იყოს, მაგრამ თუ ინტერესია. რა გაცნობის კუთხით ვამბობ, რა თუ აინტერესებს, აუცილებელია რომ ეგ იცოდნენ, იმიტომ რომ შენ როგორც პიროვნება დამრიგებელი იქნები მაგით, რომ არა, რომელსაც შოკოლადი უყვარს, ცეკვა უყვარს, თამაში უყვარს და ასე შემდეგ და ეგ მნიშვნელოვანია რომ იცოდნენ ხოლმე. გამარჯობა, შენთვის საინტერესო სიახლე გვაქვს. გაიხსნა სკოლის მოსწავლეებისთვის ფსიქოლოგიის სკოლა ანიმოტერმი, თუ ხარ 10, 11 ან 12 კლასელი და გაინტერესებს ფსიქოლოგია, დარეგისტრირდი ამ კურსზე. სარეგისტრაციო ლინკი ამ პოსტის აღწერაში ნახე. კიდე ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, რაც ალბათ ასევე ყურადღებია, როდესაც ისაზღვრება დამრიგებლის როლი რა არის, ანუ ბავშვისთვის და სოციალური სტატუსი რა არის, იმიტომ რომ მას ყავს დედა, мама, და ძმა და ყავს დამრიგებელი, რომელიც იმ სივრცეში და ჩარჩოში უნდა დარჩეს დამრიგებლობის და ნუ მეგობრობისაც თუ ბავშვმა გადაწყვიტა. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ ჩვენი როლი ან როგორც ამ ჩვენს, იმიტომ ამ რომ მეც დამრიგებელი ვარ და აი ეს დამრიგებლის როლი რა არის მაგ სიტუაციაში. ხო, მაგრამ განსაზღვროს რატო უნდა იყოს ეს გამიჯნული, იმიტომ რომ როცა ბავშვის ფანტაზიას შენ კიდე უფრო წაახალისებ, რომ მართლა დედასა და დამრიგებელს შორის ზღვარი იშლება, შემდეგ უკვე პრობლემები შობლისთვისაც წარმოიქმნება ხოლმე შულთან ურთიერთობაში. ამიტომ აქამდე მიდის ხოლმე ეს, ამიტომ არის საფრთხილო ამის გაკეთება და არა უბრალოდ ახირება, რომ შენ ვიღაცას რაღაც დედა არ დაუძახო და შვილის სიტყვებში არ არის მხოლოდ ამ მხოლოდ პრობლემა. დამრიგებლებს ვთხოვთ, რომ კომენტარებში თქვენი გამოცდილებაც გაგვიზიაროთ, ძალიან საინტერესო იქნება ესე საერთო გამოცდილების ნახვა. ახლა კი დაგემშვიდობებით. ნახვამდის.